გამარჯობათ მეგობრებო. მე ვარ ბექამ ეხლაშვილი. ნუ რავი, ეხა ეს დავდივარ რა. ხო და ო, ბიჭო. ბიჭო, ეს რა არის? ვაიმე ქუჩის სასახლე. აუ ძალიან მაგარია. აი ძალიან მაგარია. სერიოზულად შემთხვევით ვიპოვე. როგორც ვიცი, ადრე ქუჩის სასახლეში პირველად არ მოხვდი. ხო და ადრეც მოხვდი რა. ხო და ერთი ადგილი ვიცი, ჯერ პირველ რიგში მჭირდება ხოლმე ქვიშა. რომ იქიდან უნდა ჩავთხაროთ და მერე ამისთვის რომ ამოვიდე ქვიშაა საჭირო ხო და აი ძალიან გამიხარდა რა. სერიოზულად. აბა ავიდეთ. აი ერთი ადგილი ვიცი, აი საიდან რაღაც უნდა შევიდეთ. მე მგონი აი აქედან. აჰა. ეხა ვუყურებთ. აი არასდროს, როდესაც ქვიშის სახლს იპოვით, არასდროს აი ამ ლურჯში არ ჩათხაროთ. აუცილებლად მის გვერდზე. აი მაგალითად, აი აქ ჩათხარეთ, იმიტომ რომ მანდ არის რაღაც TNT-სავით რა, რაღაცა დაფენილი და თუ მაგას ჩათხრით და ჩახტებით შიგნით, აუცილებლად ცუდი დღე დაგადგებთ. ვა, უი შენი ეს დავაგდე. აუ, აი ეს. კაი, ნახოთ, აბა ჩავხტეთ. ღმერთო! რა მაგარია. კაი რაღაცები იშოვება სხვათა შორის. აბა მოკლედ აბა ისინი დავიღოთ. ეს აქ დავდოთ, ეს აქ, ეს აქ დავდოთ. ნუ ეტყობა ეს ქვიშა, იმიტომ არის რომ ღვიძლი არასდროს არ შეწამოთ, ის ობობის ღვიძლია ცნობისთვის. ნუ ახალი დამტყავი ხართ, იმას ვეუბნები, თორე ვინც უკვე წამოსხანია თამაშობთ. აუ მაგარი სიბნელე. აუ. მოჯადოებული წიგნი? ღმერთო. ძალიან მაგარი დღე მაქვს დღეს რა. მოკლედ ახლა ყველაფერი არ მინდა გადმოვიტანო რა, აი მაგალითად ობობის ქცას გადმოვიტან, იმიტომ რომ ეს მჭირდება, ძვალი არ მინდა. მოკლედ აბა ვნახოთ. ესე იგი დღევანდელი ვიდეო ჩემი ეს იყო. კიდევ ბევრია, ამიტომაც ამას იმისთვის ვნახავ, რომ გამოიწეროთ რა ჩემი არხი რა. ძალიან მჭირდება სერიოზულად. გამოიწერეთ და იმენა შემდეგში გადავიღებ უფრო მაგარ ვიდეოს. აი უფრო მაგარს ვგულისხმობ, უფრო კარგში რა. ვაიმე, არ მეყო. არა უშავს, მე ამოვალ. იქ ბევრი რაღაცაა. მოკლედ აბა თქვენც ის გამოიწერეთ ჩემი არხი, ესაა პირველი ეპიზოდი რა. ხო და ეს დაიმონდები რაღაცები ვიპოვე და ეს კაია..